ქალაქ ვაშინგტონში ნომერ 17 საარჩევნო უბანი გილის 8 საათზე გაიხსნა. საარჩევნო კომისიის წევრები აქ უკვე 7 საათიდან იყვნენ და საარჩევნო უბანს ამზადებდნენ, ხოლო პირველი ამომრჩეველი აქ გილის 8 საათზე და 15 წუთზე მოვიდა საკუთარი არჩევანის დასაფიქსირებლად. ვაშინგტონის გარდა ამერიკაში კიდევ 3 საარჩევნო უბანია გახსნილი, 2 ქალაქ ნიუ-იორკში და 1 სან-ფრანცისკოში. ვაშინგტონში სულ არის 716 ამომრჩეველი დარეგისტრირებული, ხოლო მთლიანად ამერიკის მასშტაბით დაახლოებით 6000-მდე ადამიანია დაფიქსირებული. რაც შეეხება თვითონ საარჩევნო პროცესს, იცით, რომ კორონავირუსის პანდემია საკმაოდ მწვავე და არის ამერიკაში, სწორედ ამის გამო განსაკუთრებული სიფრთხილის და უსაფრთხოების წესების დაცვით მიმდინარეობს ხმის მიცემის პროცესი საქართველოს საელჩოში ქალაქ ვაშინგტონში. აქ აუცილებელია პირბადის ტარება, ასევე სოციალური დისტანციის დაცვა. კიდევ რა პროცედურებია აუცილებელი იმისთვის, რომ ხმა მისცენ ამომრჩევლებმა და რა უსაფრთხოების წესებზეა საუბარი, ახლა შეგვიძლია რომ მოვისმინოთ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის კომენტარი ამასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს უფრო გამკაცრებული ზომები დისტანცირებაზე, ასევე არის სადიზინფექციო საშუალებები. ამომრჩეველი როდესაც შემოვა უბანზე, იქ იქნება სადიზინფექციო საშუალება. ასევე აუცილებელი არის, რომ ამომრჩეველს ეკეთოს პირბადე. თუ დარჩება ჩვენ მივცემთ პირბადეს, აუცილებლად დისტანცირება უნდა მოხდეს ორ ამომრჩეველს შორის, არ უნდა იყოს 2 მეტრაზე უფრო ახლოს. ყველა კომისიის წევრი იქნება პირბადე, არის პირბადეთი და ასევე ფარით, ასევე ხელთათმანები უკეთია ყველა კომისიის წევრს. იქნება არის ერთჯერადი კალამი, კალმისტარი, რომელსაც ამომრჩეველი თვითონ იღებს. შემდგომ ამ კალმისტრით შედის კაბინაში, ხმას აძლევს, თვითონ კიდებს ხელს შემდგომ კონვერტს და ეს კალმისტარი უკვე გადააგდებს თვითონ სპეციალურ ყუთში. ანუ არავინ არ ეხება იმ კალმისტარს. ანუ მინდა ვთქვა, რომ ყველანაირი პირობა არის შექმნილი იმისთვის, უსაფრთხოების, რომ ამომრჩეველი მოვიდეს, მისცეს ხმა და თავისი სამოქალაქო პასუხისგებლობა ამითი აჩვენოს. საარჩევნო უბანზე, როგორც გითხარით, დილიდან სიმშვიდეა, დარღვევებისა და რაიმე ექსცესების გარეშე მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი. რამდენიმე ადამიანმა, ათეულობით ადამიანმა უკვე მისცა ხმა და შეგვიძლია ახლა მათი კომენტარებით მოვისმინოთ. მეა რომ ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს არჩევნებში ხმის მიღება და ჩვენი ხმის დაფიქსირება. არც კი მახსენდება უფრო მნიშვნელოვანი არჩევნები. დღეს არის მიჯნაზე ქვეყნის გადარჩენა არ გადარჩენა და თუ მნიშვნელოვანია შენთვის, ქართველისთვის, აუცილებლად უნდა წახვიდე, სადაც არ უნდა იყო. და ალბათ არც არის საპატიო მიზეზი ამისთვის, მიუსვლელობა იქნება არასაპატიო მიზეზი. ჩემი აზრით ეს მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა არის, შესაბამისად ყველამ უნდა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, მით უმეტეს უცხოელებმა, უცხოელში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქეებმა. ეს გახლავთ ჩემი პირველი არჩევნები, შესაბამისად ცოტა ემოციური სიტუაციაც არის აქ. მიხარია რომ მივიღე მონაწილეობა ამ ყველაფერში და ჩემი პირველი შევიწყნე. საქართველოში მიმდინარე პროცესებთან და საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა ადამ კინზინგერმაც, კონგრესის საქართველოს მეგობართა ჯგუფის თანათავმჯდომარემ. მან თქვა, რომ ის ადევნებს თვალყურს იმ პროცესებს, რომელიც ახლა საქართველოში მიმდინარეობს და იმედი გამოთქვა, რომ ყველაფერი ჩაივლის მშვიდობიან და გამჭვირვალე გარემოში. ყველას მოუწოდებ მისცენ ხმა, შეინარჩუნონ სიმშვიდე და პროცესის მუშაობის საშუალება მისცენ. თავისუფალ და სამართლიან არჩევნებზე ადგილი არ აქვს გაყალბებას, დაშინებას ან ხმის მოსყიდვას, ნათქვამია კონგრესმენის განცხადებაში. ქალაქ ვაშინგტონში, ისევე როგორც სხვა ამერიკის სხვა უბნებზე, 8 საათზე დაიხურება ყველა უბანი. შემდეგ უკვე როგორც განგვიმარტეს, შედგება ოქმი, ასევე და ოქმთან ერთად ყველა ბიულეტინი და საარჩევნო სია დაილუქება და ის უკვე საქართველოში გაიგზავნება.